შვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს განვაახლოთ გაბრიელ ბერის დრო რუბრიკა და გავაგრძელოთ წიგნის კითხვა თქვენი სიცოცხლე ჩემი სიცოცხლეა, რომლის ავტორი გახლავთ მალხაზ ჯინორია. წინა გადაცემაში ჩვენ შევჩერდით 254 გვერდზე საოცარი სიტყვები ბრძანა გაბრიელ ბერმა, აიმით დავიწყოთ და გავაგრძელოთ. გაბრიელ ბერის სულის ყოველი გოჯი, ყოველი მისხალი მოყვასის სიყვარულით იყო გაჯერებული. შეუძლოდ იყო, სენაკიდან ვეღარ გამოდიოდა. როცა მისმა საოცარმა ხმამ შეაზანზარა სამთავროს მიდამოები. მიყვარხართ ყველანი. ეს იყო გულიდან ამოძახილი იმ უსაზღრო სიყვარულის გამოხატულება, რაშიაც მასთან შემხედრი ადამიანები ხშირად დარწმუნებულან. მორწმუნე მრევლი ცდილობდა სიყვარულით, ზრუნვითა და მცირედი გარჯით ეპასუხა იმ უსაზღრო თავდადებისათვის, გაბრიელ ბერის სიცოცხლის არსს რომ წარმოადგენდა. მამა გაბრიელი ამას არავის დაუკარგავდა. გულში იტევდა ადამიანთა უსაზღრო სიყვარულს და კვლავ მათ უნაწილებდა. მისი მცირერიცხოვანი მრევლიდან ერთმა გოგონამ, როცა წინდის ქსოვა ისწავლა, პირველი ნახელავი გაბრიელ ბერს მიართვა. 7 ხმით გადამიხადა მადლობა. შემდეგ მისვლაზე მინდოდა მენახა ეცვა თუ არა. ამის შესახებ გულში გავიფიქრე. როცა მივედი, მამა გაბრიელი ჯვარს წმენდდა. უცბად გრძელი მანტია გადაიწია, ფეხი გამოაჩინა და მაკრატლით მანტიის გამოძაფულ ბოლოებს დაუწყო შესწორება. თან სახეზე კეთილი ღიმილი დასთამაშებდა. კარგად დავინახე წინდა, რომელიც ფეხზე ეცვა. მისი რისხვა, როგორც თავადვე ამბობდა, მხოლოდ შეცდომებისათვის იყო განკუთვნილი. სხვასაც ამასვე მოუწოდებდა. უთქმელად ხვდებოდა გულში დავანებულ აზრებს და უსაფუძვლობას თუ შეამჩნევდა, ასევე უთქმელად აღმოფხვიდა ცოდვის სათავეს და სულს სიყვარულის ჭურჭლად აქცევდა. გაბრიელ ბერი არასოდეს უკიჟინებდა ვინმეს ცოდვილი ხარო. მისი მართლმორწმუნეობა და მოყვასისადმი თავდადება თავისთავად მოუწოდებდა სრულყოფილებისაკენ სწრაფვისათვის. მამა გაბრიელის უბრალოება სიყვარულშიც იჩენდა თავს. რისხვასა და განაწყენება სრულიად ჩვეულებრივი, მაგრამ უსაზღრო სინაზითა და სიყვარულით აღსებული სიტყვით ამოუღებდა კაცს გულიდან. ერთ სასულიერო პირზე განაწყენებულ სტუმარს 1000 გვარ საჭირბოროტო საკითხზე საუბრისას უბრალოდ შესთავაზა. ახლა ავიღოთ ხახვი, პური, ღვინო და მივიდეთ მასთან. მხოლოდ ამის შემდეგ დააფიქრა სტუმარი თავისი რისხვის უმიზეზობასა და სიყვარულის სიდიადეზე. ბერს არავინ გამორჩებოდა თვალთახედვიდან. მასთან ყოფნი მუდამ გრძნობდა, რომ თავის უსაზღრო მოსიყვარულე გულში ყველას უჩენდა განსაკუთრებულ ადგილს. მორწმუნის მარინა კანკავან ამბობიდან. მასთან ყოველთვის ჩემ მეგობართან ერთად მივდიოდი. მეშინოდა მარტო მისული, რომ ვერ ვეცნე. მაგრამ ერთ დღესაც მარტო ვეახლე. კელის კარებთან ლოცვა რომ წარმოვთქვი, პასუხი ვერ მივიღე. გამოვბრუნდი და მონასტრის ეზოში დავჯექი. კარგან ხანს ველოდე. მერე საათს დავხედე და გავიფიქრე 10 წუთში თვითონ თუ არ გამომეხმაურებოდა, ვეღარ გავბედავდი მისვლას მის კელიასთან. ზუსტად 10 წუთში კარებთან ხმაური მომესმა. წამოვხდი და მოგრძალებით მივედი. მშვიდობა მამა გაბრიელ მეთქი. შემომხედა და გაკვირვებულმა მკითხა, ვინ ბრძანდებით? უხერხულობისაგან არ ვიცოდი სად გავქცეულიყავი, მაგრამ ვერც გავინძერი. კარგა ხანს ვიდექი ასე გაშტერებული. უცებ მომიბრუნდა და საოცარი სიყვარულით მეკითხება, მარინე, როგორ ახარ? ჩემ გაოცება საზღვარი არ ქონდა, რომ ჩემი სახელიც ახსოვდა. კელიაში შემიპადიჟა, დამსვა, მესაუბრა. შემდეგ წიგნი გადმოიღო და თხოვა წმინდა მამების ცხოვრება წამიკითხეო. ტახტის ბოლოში ჩამოჯდა. საერთოდ იქ უყვარდა ჯდომა.
და დაიწყო თავისი საყვარელი ხატების კეთება. კელიაში ბნელოდა. ერთი პატარა ნატურა ბჟუტავდა. წიგნს ძლივს კითხულობდი, უცებ მთელი სენაკი განათდა. ინსტინქტურად ნატურას ავხედე, ნატურა ისევ ბჟუტავდა. გავიხედე მამა გაბრიელისკენ, ის ადგილი, სადაც იჯდა, თლად განათებული იყო. როგორც კი იგრძნო, რომ მივხვდი, რაც ხდებოდა, თავი დამიქნია და თქვა, მე ისე ვანათებ, პროჟექტორს არ აქვს ისეთი ნათება. გაიღიმა და განაგრძო თავისი სადურგლო საქმის კეთება. სენაკი რჩევის საკითხავად მოსული ახალგაზრდები დაივსო. ერთ სკამზე დაძმა ჩამომსხდარიყო. გაბრიელ ბერმა მათკენ მიანიშნა და თქვა, იქ მინდა, იქ უფრო მეტი სიყვარულია. როდესაც სამთავროს მონასტერში მობრძანდა უწმინდესი და უნეტარესი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, გაბრიელ ბერი წინ გადაუდგა. ამ ამბავთან დაკავშირებით ერთი ერისკაცი იხსენებს. ამის შემხედვარე უხერხულობისაგან არ ვიცოდი რა მექნა. ცოტა ხანში გაბრიელ ბერმა თავის სენაკში შემიყვანა. სენაკის შუაში ლამას ჩარჩოში ჩასვენებული ჰქონდა პატრიარქის დიდი პორტრეტი, რომელიც პატარა ტაბლაზე იყო დასვენებული. მივიდა ამ სურათთან, ეამბორა, სიყვარული ჩაიკრა გულში, მოეფერა, მერე ჩემკენ შემოტრიალდა და მითხრა, ისეთი პატრიარქი, როგორიც ჩვენია, არავის არ ჰყავს. მე ძალიან გამიკვირდა, როგორ უცბად შეიცვალა ბერი და რა სიყვარული დახსენა პატრიარქი. წუთების წინ კი თითქოს სულ სხვა პიროვნება იყო. ასეთი შემთხვევაც ყოფილა. ერთხელ გაბრიელ ბერმა თავის კელიაში საერო თანამდებობის პირის ლანძღვა დაიწყო. ასეთი დიდი მტერი არ ყოლია საქართველოს, როგორც ეს არის. ნუ თუ ერთი კაცი არ გამოჩნდა ისეთი, ვინც მას მოჰკლავს. ერს გაანთავისუფლებდა, მაგის მკვლელს იქვე მოკლავენ, მაგრამ იმას მე ვაცხოვნებ. უცბად იქ მყოფმა მრევლთაგანმა გულში გაიფიქრა. აი მამა გაბრიელ, მე გავიმეტებ მაგას მოსაკლავად. გაფიქრებისთანავე გაბრიელ ბერი მიუტრიალდა ამ ქალბატონს და უთხრა, ერთი კაციც რომ გძულდეს, შორს ხარ სასუფევლისაგან. აი ასე ასწავლიდა ბერი ადამიანებს სიყვარულს. გაბრიელ ბერის სიტყვებმა უცხოთ რთულობით აავსო ჩვენი სულები. ერთ-ერთი ერისკაცის მიერ ეკლესიის მსახურზე საოცრად დაუნდობლად დაწერილი წერილი წაიკითხა და შეწუხდა. უსიყვარულოდ დაწერილია, ეს მხილება არ არის. ადამიანი ისე უნდა ამხილო, რომ გული სიყვარულით გქონდეს სავსე. ასეთი წერილები არასოდეს წაიკითხოთო, ურჩევდა ყველას. ერთ დღეს, როცა მღვდელმთავარი დანიელ დათუაშვილი საღამოს ლოცვას ატარებდა, მამა გაბრიელი შევიდა ტაძარში. მღვდელმთავარს უცნაურად გადახედა და მის ლანძღვა თათხვას მოჰყვა. მიწასთან ასწორებდა. შემდეგ მონასტრის დედებს დაეტაკა, იერარქი ლოცვას აგრძელებდა. მამა გაბრიელი კი არ ჩერდებოდა, ლანძღავდა და შენიშვნებს აძლევდა. სამარისებური სიჩუმე ჩამოვარდა. სწორედ ამ დროს ვიღაცამ ჩაიცინა. თითქოს მეხი გავარდაო, ისევ აფეთქდა მამა გაბრიელი და ეპისკოპოსს მიმართა. მე რა დღეში ვარ, თქვენ კი ჩემი არ გესმით. ისევ მიწასთან ასწორებდა მღვდელმთავარს. შემდეგ თითქოს ნიშანი მიეღოსო, გაჩერდა.
მოტრიალდა და გარეთ გავიდა. ტაძრიდან შვიდი და დინჯი და მამა გაბრიელის სენაკისკენ ამავალი კიბე აიარა. კიბის თავში დოინჯ შემოყრილი მამა გაბრიელი იდგა და ცალი თვალი დაჰყურებდა მისკენ მიმავალ ეპისკოპოსს. სიტუაცია დაიძაბა. ყველას ეგონა ცაც ჩამოიქცეოდა. მაგრამ მღვდელმთავარი მივიდა ბერთან და მის ფერხთით დაიჩოქა. შენ გენაცვალე. მიაძახა მამა გაბრიელმა და გულში ჩაიკრა. მღვდელმთავრის სიმდაბლემ სიხარული დააუვსო გული. ხშირად იმეორებდა, რომ ღმერთი არის სიმდაბლე, სიყვარული, მოთმინება. ამბობდა და სწორედ ეს აცოცხლებდა. იცით რატომ ჩავიდა წმინდა შიო მღვიმეში? ადამიანების დიდი სიყვარულისთვის. თავად ღმერთი არის სიყვარული. როგორც მამას უყვარს ძე და სულიწმიდა, ისე ძეს უყვარს მამა და სულიწმიდა. და აგრეთვე სულიწმიდას უყვარს მამა და ძე. რახან იცოდა ღმერთმა, რომ ეს სიყვარული რამხელა სიხარულია, ამისთვის შექმნა არსებები და მათ გარშემო ყველაფერი, მათაც რომ ეხარათ. ღმერთი შემოქმედია და არ უნდოდა ძალით ყვარებოდათ თავიანთი შემოქმედი. ამიტომ მან თავისუფლება მიანიჭა ანგელოზებს და ადამიანებს. რადგან ანგელოზები ადამიანზე უფრო ძლიერები იყვნენ, უფალმა პირდაპირ კითხა, უყვარდათ თუ არა თავისი გამჩენი და საშუალება მისცა, დარჩენილიყვნენ მასთან და უფრო სრულყოფილნი გამხდარიყვნენ. ხოლო რადგან ადამიანი უფრო სუსტი არსება იყო, ღმერთმა მას სამოთხეში ხე სიცოცხლისას გარდა დაურგო ხე კეთილისა და ბოროტის გარჩევისა, რადგან ესწავლებინა სიყვარული. სიყვარულში რომ გამტკიცდებოდა ადამი, შემდეგ ამ ხის ნაყოფსაც მისცემდა და აღარ შეცოდავდა. მსგავსად წმინდა ანგელოზებისა, რომლებმაც იცოდნენ კეთილი და ბოროტი, ისინი ხომ იმდენად გამტკიცდნენ სიყვარულსა და კეთილის ქმნაში, რომ ბოროტება არ შეუძლიათ. ბოროტებიც იმდენად გამტკიცდნენ თავის ბოროტებაში, რომ კეთილის ქმნა არ შეუძლიათ. თავარი სიყვარულია, მერე მორჩილება, შემდეგ კი მარხვა. ადამის სიყვარულს მოაკლდა, მორჩილება დაარღვია და მარხვა გატეხა. ადამი ღმერთივით იყო, სახედ და ხატად ღვთისა შექმნილი, მსგავსებით კი უფლისთვის უნდა მიებაძა სათნოებებში. ღმერთმა თავის ხატად შექმნა ადამი, რომელიც უნდა მიმსგავსებულიყო მას. ესე იგი, ამით ბრძანება მისცა ღმერთი გამხდარიყო. რა თქმა უნდა, არა ბუნებით. რამე თუ მხოლოდ ერთია ღმერთი და არავის უხილავს. არამედ მადლით. წმინდა წერილიც ხომ ამბობს, თქვენ ხართ ღმერთებიო. განღმრთობილი არის მადლით ღმერთი. ერთხელ მამა გაბრიელი ჩემს მეუღლესთან საუბრობდა. იქვე კუთხეში ვიჯექი და უსმენდი. ისეთ თბილად, ისეთი სიყვარულით ელაპარაკებოდა, რომ გავიფიქრე, ნეტავ შენი სიყვარულის ნახევარი მომეცეს. მან უცბად შეწყვიტა საუბარი, მომიტრიალდა და მიპასუხა. ამ სიყვარულს მალხაზი შენ ვერ გაუძლებ. გამიკვირდა და ისევ გავიფიქრე, მაშინ შენი სიყვარულის ნახევრის ნახევარი მომეცეს. კი, ეს შეიძლება.
ისევ სწრაფად მიტრიალდა და განაგრძო საუბარი. გაბრიელ ბერი წმინდა მამათა გამონათქვამებსა და შეგონებებს გულმოდგინედ კრებდა და სასოებით ინახავდა. მის ჩანაწერებში წმინდა იოანე ოქროპირის სწავლანი განსაკუთრებულ ადგილს იჭერდა. იმიტომაც ვართ ასეთი სუსტები და ადვილად გვამარცხებს ხალხიც და ეშმაკიც, რომ მხოლოდ საკუთარი თავისთვის ვცდილობთ და არ განვამტკიცებთ, არ შემოუზღუდავთ ერთმანეთს ღვთაებრივი სიყვარულით. არამედ ვეძიებთ სხვა მიზეზებს მეგობრობისათვის. ერთნი ნათესაობაში, მეორენი ამხანაგობაში, მესამენი ნაცნობობაში, სხვანი მეზობლობაში და ყველა სხვანაირი კავშირი უფრო მეტად განგვამტკიცებს მეგობრობაში, ვიდრე მართლმორწმუნეობა. მაშინ, როდესაც მხოლოდ იგი უნდა გუკრავდეს მეგობრობის საკრველით. მაგრამ ჩვენ საწინააღმდეგო რამ გვემართება? ზოგჯერ უფრო მეტი ხალისით უმეგობრდებით იუდეველებსა და ელინებს, ვიდრე ეკლესიის შვილებს. მათეს სახარების განმარტება წმინდა იოანე ოქროპირისგან. მსგავსი ღვთისათნო შეხედულებებისა და სწავლების დამცველი იყო მუდამ გაბრიელ ბერი. არა მხოლოდ ქადაგებებით, არამედ უმეტესად საქმით და ეს საქმე ყოველთვის სიყვარულით იყო გაჟღენთილი. საყვარელო მამა გაბრიელ დამლოცეთ. მამა გაბრიელ, როგორ ხართ? თუ გახსოვართ, თქვენი კესარია, მამა გაბრიელ წერთ ფოკადან. თქვენ ალბათ იცით, რომ მე ფოკაში გადმომიყვანეს. აქ გაიხსნა ორი მონასტერი. წმინდა ნინოს დედათა მონასტერი სოფელში და ჩვენგან კილომეტრ ნახევარში წმინდა ნინოს სახელობის მამათა მონასტერი. ღვთის შეწევნით ძალიან კარგად ვართ. ფოკაში მხოლოდ სომხები ცხოვრობენ და ამიტომაც ქართველები ძალიან გვენატრებიან. გვაქვს წმინდა ნინოს სახელობის მე-10 საუკუნის ეკლესია, მაგრამ გუმბათი არ აქვს. ახლა მიწისქვეშეთში ავაშენეთ ეკლესია, მაგრამ მე უფეს ჯერ არ უკურთხებია და არ ვიცი ვის სახელზე იქნება. მამა გაბრიელ, ძალიან გვაკლიხართ და გვენატრებით. სულ გრძნობ თქვენს ლოცვას და თქვენი იმედი მაქვს. ზაფხულში ერთხელ მაინც უნდა ჩამოხვიდეთ. სერაფიმე ხომ კარგი ბერია. მამები ჩვენ ძალიან გვეხმარებიან. ეს ბიჭიც მამათა მონასტერში არის, ჯერ არ გადაუწყვეტია ბერობა. მამა გაბრიელ, გიგზავნით ჩემს გამომცხვარ პურს. მეტი არაფერი არ მაქვს, თორემ ხომ იცით, თქვენთვის არაფერი დამენანებოდა. ახლა ზამთრისთვის ვემზადებით. აქ მაგარი სიცივე და დიდი თოვლი იცის. თბილისში თუ ჩამოვალ, სამთავროშიც აუცილებლად მოვალ და გნახავთ. მოგვიხსენიეთ ლოცვებში თქვენი თანადგომა ძალიან გვჭირდება. თქვენი დედა ელისაბედი 1992 წელი 22 ოქტომბერი ფოკა. ზოგჯერ გაბრიელ ბერი თბილისში თავისი მრევლის სახლში ჩადიოდა და ღამითაც რჩებოდა ხოლმე. ერთ-ერთი ასეთი სტუმრობისას დილით მონასტერში დაბრუნების ნაცვლად მასმიზლის მეზობლებთან საუბარში დაყომდა. ძვირფასო მეგობრებო, დროებით შევწყვიტათ კითხვას ამ წიგნისას, რადგან გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით და გავაგრძელებთ.